შრუბში აფასებთ, მოკლედ შუა ნერვული არჩევნები და თქვენთვის რამდენად მოსალოდნელი იყო ის წინასწარ შედეგები რაც ამ ეტაპისთვის არის. მოგესალმებით. ჩემთვის გამარჯობა მოსალოდნელი იყო ამის თაობაზე მთელი წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ვსაუბრობდი ამ შედეგს ველოდით. წინასაარჩევნო კამპანია ორი თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ჩემი მხრიდან. არაერთი ბრალდება მოვისმინეთ ოპონენტის შტაბის წარმომადგენლიდან და ამ ბრალდებებზე ჩვენ პასუხობდით საკმაოდ დამაჯერებლად. გარდა ამისა ჩვენ გვქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე რომ ოპონენტის შტაბის მხრიდან გარკვეულ ადგილებს გარკვეულ დარბოებს ჰქონდა ადგილი, მაგრამ ამ თემაზე არ ვსაუბრობდით, იმიტომ რომ ჩემზეც სახელმწიფო კანდიდატს გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს და მას უფრო მეტი მოეთხოვება. რაც შეეხება კენჭისყრის დღეს ველოდით პროვოკაციებს მართლაც ჰქონდა ადგილი. ირმაინაშვილის შტაბის წარმომადგენლები, რომლებიც მას ხელმდგომარეობაში იმყოფებოდნენ, რამდენიმე უბანზე მიცვივდნენ, ისინი აგინებდნენ უბანთან შეკრებილ ხალხს და პროვოკაციებს აწყობდნენ და ამის თაობაზე ინფორმირებულები იყვნენ სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები. რაც შეეხება ხმის დაცვის პროცედურას, უმრავლეს შემთხვევაში ხმის დაცვა ნორმალურ პროცესში, შვიდ პროცესში წარიმართა, თუმცა პრობლემები იყო მე-13 უბანთან დაკავშირებით, ეს არის უჯარმის საარჩევნო უბანი, სადაც სპეციალური უბნიდან მოტანილ ბიულეტენებს ითვლიდნენ და იქ მთელი ღამის განმავლობაში ირმაინაშვილის შტაბის წარმომადგენლები უბნის გარშემო იმყოფებოდნენ და არაძლებდნენ კომისიას ხმის ნორმალურ პირობებში, შვიდ პირობებში დათვის შესაძლებლობას. თუმცა შემდეგ მდგომარეობა განიხილა იმის გამო, რომ მას შესთავაზეს, რომ ქონდა საშუალება საჩივარი დაეწერა. მაგრამ დღეის მდგომარეობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გამოაქვეყნა შედეგები, ამ შედეგების მიხედვით მე ვლიდერობ, მე მაქვს 45.5%, ქალბატონ ირმაინაშვილს 45.83%. იმ შემთხვევაშიც კი თუ უჯარმი შედეგებს რამე საფრთხე დაემუქრება, რასაც გამოვიცხავ, მე ვფიქრობ, რომ ეს არანაირი საფუძველი, რომ ეს უბანი გაჩნდა გამოცხადდეს, არ არსებობს. იმ შემთხვევაშიც კი ეს ხმებიც რომ არ ჩავთვალოთ, მე მაინც წინ ვარ, ასე რომ აქვეერენაი პრობლემას ვეფხვდი. ანუ უჯარმა ერთ-ერთი პრობლემური უბანია, რომლის თქვა გაგრძელებას მეორე მხარე აგრეთ სასამართლო გზით. უჯარმა თავისთავად არ არის პრობლემური უბანი, უჯარმაში შექმნილი იყო ერთ-ერთი ჩვეულებრივი საარჩევნო უბანი. უჯარმა განსაკუთრებული იყო იმის გამო, რომ სპეციალური უბანი მიემაგრა მას სამხედრო უბანზე შექმნილი. სპეციალური უბნის ბიულეტენები დათვალეს უჯარმაში და ამიტომ გამოიწვია ამან განსაკუთრებული აჟიოტაჟი. თორემ მთელი დღის განმავლობაში უჯარმის საარჩევნო უბანთან არაფერი განსაკუთრებული არ ხდებოდა. მას შემდეგ, რაც სამხედრო შენაერთზე შექმნილი სპეციალური უბნიდან მიიტანეს ბიულეტენები, ამის შემდეგ დაიწყო იქ მთელი ისტერიკა. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ერთ-ერთი ბიულეტენი, როდესაც დაითვალე სპეციალურ უბანზე, ზედმეტი აღმოჩნდა, თუმცა ამის თაობაზე, როგორც მე ვიცი, არსებობს ახსნა განმარტება და ოღონდ ახსნა განმარტება დალუქეს უბნის წარმომადგენლებმა, სპეციალურ უბნის წარმომადგენლებმა და უჯარმის საარჩევნო უბანს არ ჰქონდა დალუქული დოკუმენტაციის გახსნის უფლება და სწორედ ამან გამოიწვია გაუგებრობა და ეს დაძაბულობა. მე ასე ვხსნი ამას. თუმცა როგორც მე ვიცი, არის საჩივარი შეტანილი, ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები ითხოვენ, რომ გაიხსნას დოკუმენტაცია და ეს ოქმი ინახოს. მე ამაში ვერანაირ წინააღმდეგობას ვერ ვხედავ და ვფიქრობ, რომ ხვალსაჩივრის განხილვის შემდეგ ძალიან ბევრი რამე გახდება ნათელი და ამ სამხედრო ხმებთან დაკავშირებით იყო ესეთი შეფასება, ერთი კითხვა, ანუ თქვა, რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ გამოგიცხადეს მან სამხედროებთან დობა და ასევე გაკეთდა შეფასება თინახე დაშოლის მხრიდან, რომ ეს ნატოს და ევროკავშირში თქვათ თქვენს ნატოსა და ევროკავშირში თქვენს დამოკიდებულებას უკავშირდება და არა ოპონენტის მოსასწრებას. თქვენი აზრით იყო თუ არა ეს განსაზღვრები? მოდი ასე ვთქვათ, სამხედროებმა სრულად გამომიცხადეს თუ არა ნდობა, ამას ჩვენ ვერასდროს ვერ გავიგებთ. იმიტომ რომ ერთი გარანტია, რომელიც სპეციალურ უბანთან დაკავშირებით დევს, არის ის, რომ სპეციალურ უბანზე ხმები არ ითვლება და სპეციალური უბნის ბიულეტენები გაუხსნელად გადადის და ემაგრება სხვა უბანზე, ისე რომ იქ ჯარისკაცებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსამსახურეებს, ნებისმიერ ადამიანს, რომელიც სპეციალურ უბანზე აძლევს ხმას, აქვს გარანტია, რომ ისი ხმის ფარულობა არის გარანტირებული. ასე რომ მე არ ვიცი, სამხედრო შენაერთში მყოფი ამ მრჩევლებიც რა პროცენტმა დამიჭირა მე მხარე, ასე რომ ამას
ხელ გარანტირებულად ვერ ვიტყვით, მაგრამ ცხადია, რომ დიდმა პროცენტმა, როგორც საბოლოო შედეგებიდან ჩანს, მე-13 ობნის შედეგებიდან, მხარი სწორედ მე დამიჭირა. არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს ასევე ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი, ჩვენ თავიდანვე ვლაპარაკობდით, რომ ეს არჩევნები იქნებოდა იდეოლოგიების ჭიდილი, ძალიან ცალსახა არის ჩემთვის ერთის ხოლ კოალიცია ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც გამოცხადებულია სხვადასხვა დეკლარაციებით არის დადასტურებული, რომ ეს არის ევროკავშირში და ნატოში ინტეგრაცია და მეორე მხრივ მე ყოველთვის ვამბობდი ქალბატონი ირმა ინაშვილის ძალიან ბუნდოვანი საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც ნიჰილიზმს ანერგავს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. ასე რომ შეიძლება ეს ინტერპრეტაციის საგანია, მაგრამ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ სამხედროებში, ახალგაზრდებში, სხვა სამიზნე ჯგუფებში, რომელთაც ძვირფასი არის ევროკავშირი, ევროპული ღირებულებები და ასე შემდეგ, მათთვის მნიშვნელოვანი იყო სწორედ ეს საგარეო პოლიტიკური ორიენტირება და მათ მე დამიჭირეს მხარი. და ასევე ერთ-ერთი პრეტენზია უკავშირდება სახელისუფლებო რესურს, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას, მთელი მინისტრთა კაბინეტის თქვენს მხარდასაჭერად კახეთში ჩამოსვლას და ასევე არჩევნების დღეს ორი რესპუბლიკელი მინისტრის თქვენს აღწერას. პირველ რიგში ძალიან ვთქვათ ამ კითხვებზე გიპასუხებთ, მაგრამ სამხედრო უბანთან დაკავშირებით არაერთი შეკითხვა იყო და კიდევ ერთხელ მინდა განმარტო, რომ სამხედრო უბანზე ამ სპეციალური უბნის შექმნას, მათ შორის მაჟორიტარული არჩევნებისთვის, საარჩევნო კოდექსი ითვალისწინებს, არანაირი ცვლილება არჩევნებამდე ადრე არ შესულა, ეს საარჩევნო კოდექსში მსგავსი მუხლიიდო, შესაბამისად სპეციალური უბანი შეიქმნა საარჩევნო კოდექსის მოთხოვნების შესაბამისად. ამ უბანზე ხმას აძლევდნენ ის ამომრჩევლები, მათ შორის რომლებიც არ არიან საგარეჯოში რეგისტრირებულები, მაგრამ ისინი ამ სამხედრო ბაზაზე იმყოფებიან საკონტრაქტო ვადით, რომელიც როგორც წესი 4 წელი არის. ჩემი სადეპუტატო მანდატი იქნება მხოლოდ 1 წლიანი და ამ სამხედრო ნაწილში განთავსებული სამხედროების კონტრაქტის ვადა გაცილებით უფრო დიდი არის, ვიდრე ჩემი მანდატის ვადა იქნება. ასე რომ ძალიან ლოგიკურია, რომ მათ ქონდათ შესაძლებლობა, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობა მიიღოთ. ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს ყველას ჰქონდა, ის იყო, რომ არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე კატასტროფულად იზრდებოდა ხოლმე მოცემულ უბანზე სამხედროების ან შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსამსახურეების რაოდენობა და ჩვენ ამას ვეძახდით იმას, რომ ხელისუფლება ახდენდა რესურსის გადასროლას იმ უბნებზე, სადაც ყველაზე მეტად უჭირდა. მოცემულ შემთხვევაში 100 არ იყო, 557 ადამიანი იმყოფებოდა მოხროვანი სამხედრო ბაზაზე 2015 წლის იანვრის მდგომარეობით. ამის თაობაზე დოკუმენტაცია გადაეცა უწყებათა შორის საბჭოს, ქალბატონ თიაწულუკიანს, რომელსაც აქვს სახელმწიფო საიდუმლოებაზე დაშვების უფლება, ასევე ყველა დოკუმენტაცია აიტვირთა თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე. შესაბამისად დაინტერესებულ ადამიანებს შეუძლიათ ნახოთ, რომ იანვარში მოხროვანი სამხედრო ბაზაზე სამხედროების რაოდენობა იყო 557 და ეს არ შეცვლილა არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე და დამერწმუნებით იანვარში არავის არ ჰქონდა წარმოდგენა, რომ შუალედური არჩევნები დაინიშნებოდა. ასე რომ სამხედროების რაოდენობის ხელოვნური ზრდა არ მომხდარა, როგორც ამას ოპონენტის შტაბის წარმომადგენლები იტყუებოდნენ. რაც შეეხება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, ამის თაობაზე მე არაერთხელ გავმარტე. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება საარჩევნო კოდექსი კრძალავს და საარჩევნო კოდექსი მიუთითებს, რომ საჯარო მოხელეებს არ აქვთ არჩევნებში მონაწილეობის მიღების, წინა საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის მიღების უფლება, სამუშაო საათების განმავლობაში და თავადი სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელებისას. თუმცა და იქვე არის მუხლში არის მეორე პუნქტი, რომელშიც მითითებულია, რომ ეს შეზღუდვა არ ვრცელდება პოლიტიკური თანამდებობის პირებზე. პოლიტიკური თანამდებობის პირები იქვე არის განმარტებული, ვინ ითვლება პოლიტიკური თანამდებობის პირებად, ასეთები არის მინისტრები, მინისტრების მოადგილეები, არჩევი თანამდებობაზე მყოფი პირები, მათ შორის პარლამენტის წევრები, პარლამენტის სპიკერი, პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ. ასე რომ, როდესაც ვიღაც ირმა ინაშვილი თუ მისი მხარდამჭერები თუ ასე შემდეგ უთითებენ იმაზე, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება, ეს არის არასწორი ინტერპრეტაცია, ამას უფრო დავარქმევი პოლიტიკური რესურსის გამოყენებას. ბუნებრივია, მე ვიყავი მართველი კოალიციის წარმომადგენელი, მართველი კოალიცია, ქართული ოცნების კოალიცია, რომლის მიერ არის დაკომპლექტებული მთავრობა, რა თქმა უნდა დაინტერესებული იყო, რომ გამარჯვებული ყოფილიყო სახელისუფლებო კანდიდატი და ისინი ამისთვის ასე ვთქვათ ჩამოვიდნენ საგარეჯოში, ღიად დააფიქსირეს მხარდაჭერა.
მითუმეტ შეკრება იყო კვირას ყველა ვიცით, მაგრამ თუნდაც ორ შაბათი ყოფილიყო სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ნებისმიერი სამუშაო დღე, აქ პრობლემა არ იქნებოდა, იმიტომ რომ საარჩევნო კოდექსის მიხედვით არ არის აკრძალული პოლიტიკური თანამდებობის პირების საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა. ძალიან მნიშვნელოვანია აქ ის, რომ არ ყოფილიყო გამოყენებული ადმინისტრაციული რესურსი. რა არის ადმინისტრაციული რესურსი? მაგალითად, ნაციონალური მოძრაობის დროს ახალგაზრდეთა ასოციაციის ხელმძღვანელი რო ვიყავი, მაგალითად იმას ვაპროტესტებდი, რომ შეხვედრებზე დადიოდნენ სამსახურებრივი მანქანები წინასაარჩევნო კამპანიის დროს. გიგლა გულაშვილი, რომელიც წინასაარჩევნო კამპანიაში ნახმარებოდა, თავისი პირადი ავტომობილით გადაადგილდებოდა მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ის საგარეჯოში იყო, მას თავისი მძღოლი არ ემსახურებოდა. ეს ნებისმიერმა შეიძლება ნახოს ფოტოები, მტკიცებულებები ასე შემდეგ. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები მაგალითად ისხდნენ ბიბლიოთეკებში, რომელიც მუნიციპალურ ასე ვთქვათ ბალანსზე არის და შესაბამისად იყენებდნენ ადმინისტრაციულ რესურსს. საჯარო მოხელები, რომლებიც არჩევნებაში არ იმყოფოდნენ, სამუშაო საათების დროს პირდაპირ ეწეოდნენ წინასაარჩევნო კამპანიას. აი ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და რა ის, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირები, კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები გამოხატავდნენ მხარდაჭერას ჩემი, როგორც კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატის მიმართ. ასე რომ ამ მოსაზრებას, ამ ბრალდებას მე არ ვიზიარებ, არ ვეთანხმები და სიმართლეს არ შეესაბამება. თამარ, ძალიან ახლო არის პროცენტული მაჩვენებელი. დაახლოებით 4%. დიახ. ეგოდით თუ არა ასე შედეგს. სიმართლე რომ გითხრათ, მე უფრო მეტ შედეგს ველოდი, არ მოგატყუებთ, თუმცა ჩვენთვის ადვილი ასახსნელი არის, მარტივი ასახსნელი, ასე ვთქვათ, რატომ არის ასეთი მცირე სხვაობა. ქალბატონი ირმა ინაშვილის მხარეს, თუ კარგად დავაკვირდებით, შეიძლება ვთქვათ, მეტი რესურსიც იყო. ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი იარაღი, რომელიც მას გააჩნდა და მე არ მექნებოდა და ვერ მექნებოდა, ეს არის ტელევიზია. ობიექტივის საშუალებით, ნებისმიერი ობიექტური დამკვირვებელისთვის ძალიან თვალნათელი იყო, რომ მთელ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდის განმავლობაში ის იყენებდა თავის ტელევიზიას წინასაარჩევნო კამპანიის მიზნებისთვის, როგორც ფასიანი, ასევე უფასო სარეკლამო დრო. ყველა გადაცემა, რომელიც ობიექტივზე გადიოდა ამ პერიოდის განმავლობაში, ირიბად თუ პირდაპირ საგარეჯოს თემას ეხებოდა, სადაც ირმა ინაშვილის დიდება მიმდინარეობდა და ყველანაირი ლაფი შეასხეს რესპუბლიკურ პარტიას, რომლის წევრიც მე გახლავართ. საგარეჯოში ობიექტივის ყურებადობა საკმაოდ მაღალი არის, შესაბამისად ირმა ინაშვილის ცნობადობაც უფრო მაღალი იყო თავიდან. მან ასევე წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო გაცილებით ადრე, ივნისში დაიწყო, მე წინასაარჩევნო კამპანია დაიწყე სექტემბერში. გარდა ამისა, მე თავიდან ვსაუბრობდი იმაზე, რომ ის ივნისიდან მოყოლებული ისე აწარმოებდა წინასაარჩევნო კამპანიას, რომ თითქოს ირიბად თუ პირდაპირი მინიშნებებით, რომ ის იყო კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი იყო, რომელმაც შეიძლება უზრუნველყო ის, რომ ირმა ინაშვილს აქვს საკმაოდ მაღალი პროცენტი ამ არჩევნების შედეგად. გარდა ამისა, მე მინდა ასევე ვთქვა, მან ძალიან ბევრი იმუშავა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რესურსი ჩადოდა, სწორედ ამის დამსახურებაა, რომ მან მიიღო ასეთი მაღალი პროცენტი. თქვენ იმყავილებთ ეს შემთხვევაში ამ მონაცემებით კანდიდატობას და უპირველეს ყოვლისა ის, რომ მე ვიყავი სახელისუფლებო კანდიდატი, კოალიცია ქართული ოცნების მიერ წამოყენებული კანდიდატი, რომელსაც შეეძლო აპელირება ყველა იმ რეფორმებზე, რომელიც ამ სამი წლის განმავლობაში ჩატარდა. რა თქმა უნდა, ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული სიძლიერე კამპანიის დროს. გარდა ამისა, ჩემი პროფესიული გამოცდილება და პროფესიული უნარჩვევებიც იყო ასევე მნიშვნელოვანი. და როგორ ფიქრობთ, რატომ გამოგიცხადეს ნდობა და რას აპირებთ, როგორ აპირებთ იმ მოთხოვნილებების საჭიროების აკმაყოფილებას, რასაც თქვენგან თქვენი ამირჩევით? ეს ბატონო, მე ვფიქრობ, რომ საგარეჯოელებმა კიდევ ერთხელ გამოუცხადეს ნდობა კოალიცია ქართულ ოცნებას, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი საგარეჯოელებს. ეხლა იქნება ტექნიკური, უპირველეს ყოვლისა უნდა დაველოდოთ ჩემი როგორც დეპუტატის უფლება მოსილების ცნობას პარლამენტის მიერ, შემდეგ ტექნიკური საკითხები იქნება მოსაგვარებელი, როგორც არის ბიუროს გახსნა და ასე შემდეგ. მე ძალიან ცოტა დრო მაქვს დარჩენილი თქვენ პარლამენტით, 2016 წლის შემოდგომაზე უკვე იქნება საპარლამენტო არჩევნები, ასე რომ მე მომიწევს ძალიან ინტენსიური მუშაობა. უპირველეს ყოვლისა უნდა დავინტერესდე ინფრასტრუქტურული პროექტებით, რომელიც საგარეჯოში ხორციელდება, რამდენად ეფექტურად ხორციელდება, რამდენიმე პროექტი უნდა დაიწყოს და ამ პროექტის მოსამზადებელი სამუშაოებით სამუშაოები უნდა შევამოწმო და ასე შემდეგ.